გამარჯობა. გამარჯობა. მაბრძანდი. ძიძა მარტო მომვლელი ხომ არ არის? ძიძა უნდა იყოს ბავშვების მეგობარი, თანამოზიარე, მრჩეველი. როგორც ჩანს, ბავშვებთან ურთიერთობის დიდი გამოცდილება გაქვთ. უკაცრავად გინაცვლე, ისე რა ქვია? ნანა. ნანა. ქალბატონო ნანა, თქვენ მარტო ბავშვებთან მუშაობთ თუ ისე რა ქვია ის? მხოლოდ ბავშვებთან, მოხუცებს არ ვუხდი. აფსუს. თქვენ რო ჩემი ძიძა ყოფილიყავით, ალბათ არ გამიზრდებოდი. მამა. რა ქვია ახლა ისეთი? მამა. საბა, ბაბუკა, ერთი შენ გაზდას წყალი მომიტანე ისე ჩემი მწვანე ჭიქით. მიდი შვილი. მე რა ლამაზი ხარ ჩემო საყვარელო. რომელ კლასში ხარ? მეხუთეში. ჭიქა ვერ ვიპოვე! კარაბაშია მეორე თაროზე. რა ნიშნავს ეს სწავლა? და თქვენ საიდან იცით, რომ მეორე თაროზეა? ნამდვილი დიასახლისი მწვანე ჭიქას კარადის მეორე თაროზე ინახავს. ფსიქოლოგია ასეთი. ჩემი წასვლის დროა გვიანია. დიახ. კარგად ბრძანდებოდეთ. ხმალ აქ ვარ. კარგით.